მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დაროს არხის სტუმრებო, დაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ბედნიერებაზე, სიკეთეებზე, პოზიტივებზე, რაც უნდა მოხდეს თქვენს მომავალში, აი რაღაც ახლო მომავალში. Ხო გვინდა ბედნიერება? ხო და ვკითხოთ დაროს, ვნახოთ სათხედავს ამ ბედნიერებას თქვენთვის. Ვნახოთ რომელ სფეროში ხედავს ბედნიერებას დარო თქვენთვის. Პირადი ურთიერთობა იქნება ეს, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობა იქნება, თუ რა იქნება, ვნახოთ. Ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერებას ახლო დღეებში. Ვნახოთ. Ну, აი ესე გავაკეთოთ. Გამოვშვით თქვენი სურვილები აქეთ დასტისკენ. Რომ აკუმულირდეს აი ეს ენერგიები ამ დასტაში და წაიკითხოს და რომ თქვენი ფიქრები და თქვენი ინფორმაცია. Ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, Wi-Fi-ის პრინციპით მუშაობს. ლატარიის იმიტომ, რომ აი ამ დასახელებით ვინც ნახავს, მისთვის არის ეს ვიდეო, ხოლო Wi-Fi-ის პრინციპით კი ნიშნავს იმას, რომ ვინც ახლა მიყურებს, ვინც ინტენსიურად გამოგზავნის აქეთკენ თავის ენერგიებს, აი იმის ინფორმაციას წაიკითხავს. დავიწყოთ. დავიწყოთ. უახლოესი მომავლის პოზიტიური ბედნიერი დღეები თქვენთვის. ვისაც რომელ სფეროში წყურია ბედნიერება. Ვიღაცა პატიმრობაში იმყოფება და თავისუფლება უნდა. ვიღაცა ავატარის და ჯანმრთელობის აღდგენა უნდა. ვიღაცის ცხოვრებაში ქმარია წასული ოჯახიდან და მეუღლის დაბრუნება უნდა. ვიღაცის შეყვარებულია წასული და შეყვარებულის დაბრუნება უნდა. ვნახოთ ამ ყველაფერზე რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Მოდით ნახოთ ახლა პირველ რიგში ჩემი აუდიტორია, რომელიც მისმენს, როგორი განწყობით არის ჩემს მიმართ. ჩემი აუდიტორია არის აი ესეთი შემართებით და დარწმუნებულია და ფიქრობს, რომ აი ამ ინფორმაციით ის გაძლიერდება და ეს ინფორმაცია მას გამოადგება იმისათვის, რომ იყოს ბედნიერი. მართალი ხართ, ყოველი ვიდეო ეს არის გასაღები. ეს არის გასაღები, რომელსაც თქვენ გაწვდით ტარო. Და პერსონალურად ტაროს გაშლა, ხო საერთოდ ეს არის ინდივიდუალური გასაღები, რომელსაც შემკითხველი, ასე ვთქვათ, იჭერს ხელთ და ის არის შეიარაღებული ამ გასაღებით. თქვენი ფიქრები, თქვენი მზადება, ხუთიანის ხმლები ამოვიდა. ნახეთ, თქვენი მოწყენილობა, თქვენი სინანული რაღაცასთან დაკავშირდება, თითქოს რაღაცა დაკარგეთ. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როგორი სიტუაცია იცით, როცა ადამიანი აი ამ ხმალს თუ იარაღს რო ჩააგებს და ბრძოლის უნარი არ არის. ბრძოლის უნარიანობის გარეშე როგორ უნდა იცხოვროთ, შემოკარგებო? ბრძოლა ყოველთვის არის საჭირო. აი ნახეთ რა ჩანს კიდევ, იეროფანტი. Არა, იეროფანტი არა. Ეს არის განდეგილი, ასე ვთქვათ, რომელიც ეძებს, გზებს, გამოსავალ გზებს ეძებს, გესმით, და აუცილებლად იპოვის ეს ადამიანი ამ გზას და აუცილებლად ჩანს ამ არკანით გამოსავალი გზები. Და რაც შეეხება აუდიტორიას, აუდიტორია ძირითადად ასეთი მიყურებს: იმედგაცრუებულები, ცოტა არ იყოს ყურებჩამოყრილები და უიმედოდ მყოფები, აგრეთვე ერთი კატეგორია, რომლებიც გზებს ეძებენ, რომ გადარჩნენ, და მესამე კატეგორია კი, რომელიც ტრიუმფალურ სვლის, ტრიუმფალური გამარჯვების მოლოდინშია, აი ესე, და მე გისურვებთ, რომ ყველანი იყოთ აი ესეთი განწყობით. შევუდგეთ ახლა ცალ-ცალკე სფეროების მიხედვით. თქვენი ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის აღდგენა, ჯანმრთელობის დაბრუნება, ნახოთ მათვის ინფორმაცია. Როგორი ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის? თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, იმედიანი, რწმენიანი და შეიარაღებული და დამშვიდებულიც. ნახეთ, აქ ამოვიდა ცხრიანის კვერთხები.
ცხრიანის კვერთხები თავი აქვს შეხვეული ამ ადამიანს, ხო? რაღაცა თავ შეხვეული ადამიანის, ნუ რასთან ასოცირდება? Ნუ შეწუხებულია თავისი ჯანმრთელობით და ფიქრობს, ვაიმე როგორ ვიქნები, ნეტა როგორ ვიქნები, როგორ ვიქნები. Კარგად იქნებით, იმიტომ რომ ნახეთ რამხელა კვერთხებია. Თქვენს უკან შეხედეთ რამხელა ენერგეტიკა, რამხელა რეზერვები გაქვთ თქვენ ჯანმრთელობის, თქვენ ხომ აზრზე არ ხართ. Ამიტომ ღირს გარისკვა თუ არ ვიცი, რასაც გთავაზობთ. Tundat alternativul medicina, tundat medicina, ceulebru, tradițiul medicina, mocret, tkveni gangur nebaceans, tkveni jamtul baceans, tkveni mhneu baceans. SRT. Șemdec. Iradi sakit hebi. Iradi sakit hebi spero. Ganvehilot ger ojahidan asulicații. Meuhlis asula, da vnahot e hat kvengak survilirom, da gebrundet es meuhle, vnahot. Misi dabrunebis perspectiva. Tkvens tvalcin vireb arganebs. Aravitari chatqoba da ase shemdeg. Misi dabruneba. Akchans imperatori. Tkveni meugle chota iqos darzmnobulia tavis nabijebshi, tavis aktsilshi, tavis sulebshi da nu ragatsnairat ekhla ai aseti gzaqs archeuli rom tavis survilebze dadis. Ai, imperatori. Tavis survilebze dadis, rogori lamaze argania, kho, nakhet, imperatoria. Katsi. Magram nakhet meore chans kidev ak meori arganits. Es aris survilebis katsi, romelsats surs moklet sva shegrznebebi, upro meti shegrznebebi, kaltan damokidebulebashi vambob. Es aris raindi, kvertkhebis raindi. Nakhet, misi dvizheniebi chans, misi mozraobebi da misi aktivobebi chans. Nakhet. Ai italieni se ti survili, ho, ragat survili. Sam zuharut, e survili romelsats ukve vegar ghebulobda, ase vtkvat tavis tsoltan. Sam zuharut. Tsoltan romelits ukve gadaghlilia, savaraudot, shvilebit gadaghlili, ojakhuri problemebit gadaghlili da am dros katsi nakhulobs ai am ragatsa gasartob gzebs da gadis rom ai miigos relaksi. Ერთგვარი რელაქსი. Წინააღმდეგ შემთხვევაში მას უკვე უჭირს ცხოვრება. Გავუკოთ კაცებსაც შემოკარგებო, ნუ ავიჭრებით ეს ქალები და ნუ დავიწყებთ რაღაც ეჭვიანობას და სცენებს. Თუ კაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან ცოტა ხნით მაინც გაუშვით, მიეცით ნება, მიეცით საშუალება, დახუჭეთ თვალები ცოტა ხანს არ შეიძლება და ნუ შეიმჩნევთ რომ თქვენ ხართ ნაღალატევი ცოლი. Ნუ შეიმჩნევთ რომ თქვენ ხართ მოტყუებული ცოლი. Პირიქით Pirikit, vitom icit tkvenes, misi svlebi, misi nabijebi da agar dagerkmevat tkven rogorc nagalatevi tsoli, kho gesmit, pirikit sheuts'qit kheli. Da utkharit ro, ki batonu tsadi, tu shen asek surs, tu shens organizms, ese shchirdeba tsadi. Tsadi. Da es adamiani autsileba dagebrundebat, nakhot aba nakhot pasukhi, dabrunebis pasukhi, imitoro chven ekho dziritadat es gvan intereseps. Ოჯახიდან გასული მამაკაცის დაბრუნება. Აი ნახეთ, დაგიბრუნდებათ ეს თქვენი კაცი, დაგიბრუნდებათ განახლებული გრძნობებით. Თქვენ რომ აი ასეთნაირად შეუწყობთ ხელს და თუ არ ატყდებით და თუ სცენებს არ მოუწყობთ, ეს ადამიანი უფრო მეტად დაგაფასებთ. Თქვენ ნუ გავიწყდებათ რომ თქვენ მეუღლე ხართ, გვირგვინი თქვენ გადგიათ და ვისთანაც არ უნდა წავიდეს ეს თქვენი მეუღლე, ის ყველა არის მისთვის რო იყვნენ საღმარი ღირებულება და ობიექტია, გესმით, საღმარი ობიექტი და თქვენ ხართ თქვენს ადგილზე, თქვენ ხართ ცოლი, მეუღლე და გადგიათ გვირგვინი თქვენ მისი შვილების დედა ხართ. არ დაგავიწყდეთ. Და ამიტომ ეს ადამიანი ისევ დაბრუნდება ოჯახში განახლებული გრძნობებით, განახლებული პატივისცემით და თქვენ და ის ჩანხართ ერთად. აი ესეთი გადასარევი იდეალური პასუხი მომცა ტარო მათვის, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. ოჯახიდან წასული კაცი დაბრუნდება თუ არა. Შემდეგ ეხლა ვნახოთ სასიყვარულო ურთიერთობიდან გასული პარტნიორის დაბრუნებაზე. Ის ხო იყო ოჯახიდან. Ეხლა საზოგადოებრივი ურთიერთობიდან გასულ პარტნიორზე ვნახოთ რა ხდება. Პარტნიორის დაბრუნებაზე არ ვაკონკრეტებ ეხლა ქალზე ვსაუბრობ თუ მამაკაცზე. Სულ ერთია ამ შემთხვევაში. პარტნიორის დაბრუნება ურთიერთობაში. Ამოვიღოთ 1 2 3 1 2 3 აქ ჩანს ესეთი სიტუაცია.
ეს კაცი არ არის მარტო, ამ კაცის ზურგს უკან არის სავარაუდოდ მესამე პირი, ოჯახი. Შეიძლება ეს სამი ისეთი არგანი ამოვიდა, სამი ისეთი არგანი ამოვიდა, რომ შეიძლება ორი მნიშვნელობითაც წავიკითხოთ, მაგრამ აქ ორი ქალი ჩანს. Ორი ქალი, ერთი თქვენ და მეორე კიდევ მისი ოჯახის წევრი, ანუ მეუღლე, ნახეთ, როგორ ჩანს მის ზურგს უკან ოჯახია ჩემოკარგებო. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ეს ყველაზე არეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც არის საუბარი. მის ზურგს უკან არის ოჯახი. Თუ ეს წავა, თავის ოჯახში წავა. Და რაც შეეხება თქვენთან, თქვენთან ურთიერთობა, მას ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს და ძალიან ენანება ურთიერთობის ჩაშლა, დაშლა და დასრულება. Იმიტომ რომ ძალიან მოსწონხართ. Თქვენ აქ ჩანხართ როგორც ძლიერი ქალი, შეუდარებელი ქალი. Თუმცა თქვენ თქვენი ადგილი გაქვთ და მისცოს თავისი ადგილი აქვს. ეს ადამიანი თქვენი პარტნიორი არის გაურკვევლობაში, როგორ მოიქცეს, მაგრამ ოჯახი ვინაიდან მისთვის არის ძვირფასი, აქ ჩანს მისი შვილი, ან შვილები, მეუღლე, ოჯახი. ოჯახის დანგრევა ასეთი ადვილი არ არის ჩემოკარგებო. თქვენ თქვენი ადგილი გაქვთ და მისცოს თავისი ადგილი აქვს. აი ამას უნდა შეეგუოთ. Და რაც შეეხება ამ პიროვნებას, ჩანს როგორც აქაც ისევე როგორც ოჯახის სიტუაციაში, ოჯახის კაცზე გავჩალით წევან, აქაც ჩანს როგორც იმპერატორი. იმპერატორი, ანუ ნახეთ როგორ არის თავის სურვილისამებრი ქცევა ეს კაცი, როგორც უნდა, როგორც მოესურვება, უნდა ოჯახში წავა, უნდა თქვენთან იქნება. ამ შემთხვევაში ორივე ქალი მნიშვნელოვანია მისთვის, თქვენც და ისიც. ეხლა არ ვიცი, თქვენ თვითონ განსაჯეთ, თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ, როგორ იქნებით, იქნებით მასთან თუ გახვალთ მისგან. Თუ ასე იქნებით, კიდევ კაი ხანი. Ну, ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. Შემდეგ. Კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Საუბრობ ფრაზე, თქვენს ახლო მომავალზე, თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს სიტუაციებზე, რომელ სიტუაციაში როგორ იგრძნობთ თავს. Ნახოთ. Კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. Უახლოესი მომავალი. Უახლოესი მომავალი. Ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Აქ ჩანს ძალიან კარგი ინფორმაცია კარიერა, ფინანსები, ბიზნესთან. Არის კიდევ გამოსავლის ძიება, როცა გჭირდება თქვენ დამხმარე და ეს დამხმარე აუცილებლად დაგიდგება გვერდში. Და ნახოთ აბა სიტუაცია საკმაოდ როგორია, იცით? Აი პრობლემური ბარიერი რომ არის გადასალახი, მაგრამ ამ ბარიერს ნახოთ აბა თქვენ როგორ გადალახავთ. ბარიერს გადალახავთ ბრძოლით. Საუბარია კარიერაზე, ფინანსებზე, ბიზნესზე. თუმცა იქნება სირთულები, იქნება შეწინააღმდეგება, მაგრამ მაინც გაიმარჯვებთ, იმიტომ რომ თქვენს გვერდით დგას ვიღაც და ფინანსური და კარიერული წარმატება ჩანს. Დაძურებით ამ სიტუაციიდან, დაუშვათ თუ ისეთი ეხლა ისეთი სიტუაცია რომ დაუშვათ შემცირდა ნაკადი, ფინანსური ნაკადი, ხო? ეს გამოსწორდება, ვინაიდან ვიღაცა გიდგათ გვერდით და აი თქვენი კმაყოფილება კი აი ასე ჩანს. Საბოლოოდ ფინანსური, კარიერული წარმატების თვალსაზრისით. Აი ესე. Და კიდევ რა დაგვრჩა? Დაგვრჩა ის, რომ სამყარო როგორ გიდგათ გვერდით. Აი ეს არის მთავარი სამყარო, ხო? ზეციური ძალები, მფარველი ანგელოზები, მაგის გარეშე წარმოუდგენელია. Თუ სამყარომ ადამიანს ზურგი შეაქცია, ჩათვალეთ, რომ იქ უკვე არაფერი არ გამოდის. Ამიტომ ყველა წარმატებაზე, ყველა წინსვლაზე თქვენ გახსოვდეთ, რომ მადლობა უთხარით სამყაროს, მადლობა უთხარით მაღალ ღმერთს, უფალს, რა ვიცი, როგორც გინდათ ისე მიმართეთ, სამყარო, კოსმოსი, უფალი, მამაზეციერი, როგორც გინდათ, ოღონდაც მადლობა უთხარით თქვენს ფარველ ანგელოზებს, ზეციურ ფარველ ძალებს, სამყაროს და ასე შემდეგ, რომ სამყარო მიიღოს თქვენგან, გესმით, აი
იგრძნოს, რომ თქვენ გახსოვთ ის გესმით, თუ თქვენ ზურგში აქცევთ, ისიც ზურგში გაქცევთ, თუ თქვენ წუწურაქი იქნებით, ისიც დაინანებს თქვენთვის მადლს, თუ თქვენ იქნებით შურიანი, ისიც გამოგიგზავნით რაღაც ისეთ რაღაცებს, რომ მერე სხვა შეშურდეს თქვენი და მოკლედ შური ხო ცუდი რაღაცა შავი მაგიასავით მუშაობს. Მოკლედ აი ესეთი რაღაცები. Თუ თქვენ იქნებით აგრესიული, აგრესიას მოგივლენთ სამყარო და ასე შემდეგ. Samqaro mushaobs sarkisebuli printsipit, es aris zalyan martivi da es iqos ertvari ai su tavshi kondet es gamjdari rom rogorts tken moektsevit adamianebs ise mogektsevat samqaro tken gesmit ai es gakhsodet iknebi tkel mokmedebi tkel mokmedeba imushaobs tkent mi tkens mimartats dakhmareba khelshetqoba sponsorebi gamogichdebat da ase shemdeg რაც სიკეთეს ემსახურება ჩემოკარგებო, არ დაიშუროთ. რა თქმა უნდა, თქვენს შესაძლებლობებში უნდა შედიოდეს ეს ყველაფერი. გადაჭარბებული კი არ უნდა გააკეთოთ. Ანუ ისე უნდა მოიქცეთ, რომ თქვენ არ დაზარალდეთ და თან სხვას გაუკეთოთ სიკეთე. Და როცა სიკეთეს გააკეთებთ, აღარ უნდა მოსთხოვოთ იმ სხვას, გესმით? Აი მე რო შენ სიკეთე გაგიკეთე, შენც ესე გამიკეთე, გესმით? Ეს უკვე აღარ არის სიკეთის გაკეთება. Თქვენ რომ სიკეთეს გააკეთებთ, აი წერია კიდევაც, თქვენ რომ სიკეთეს გააკეთებთ, აღარ უნდა მოსთხოვოთ, რომ აი შენ მე შენ გაგიკეთე, ეს და აბა შენ დამიფასე, გესმით? Ეს იმან დაგიფასათ თუ არა, ეს მისი საქმე და ეს არის მისი ცოდვა, გესმით? Მაგრამ თქვენ ხო სიკეთე გააკეთეთ, ამიტომ გააკეთეთ სიკეთე და წადით, გაიარეთ თქვენ გზაზე. Მოდით ახლა ვნახოთ სამყარო როგორ გიყურებთ თქვენ. Როგორ გიყურებთ თქვენ, როგორ დგას თქვენს გვერდით სამყარო. Სამყარო არიშურებს თქვენთვის მადლს და ყურადღებას. განსაკუთრებით პრიორიტეტულად ფინანსები, საჩუქარი, რაღაც ისეთი საჩუქარი. მონეტების დედოფალი ჩანს აქ და მონეტების რაინდი. Ai ese, monetebia upro raga sitkos uradgebis centrshi da prioritetuli tkven chovrebashi finansuri sakitkhebi. Ai ese, da agretve jamtelobats. Jamtelobats vinaidan ak tasia. Tasi es aris nu simbolo raga jamtelobis ai eseti. Kho, jamtelobis tvalsazrisit da finansurat gimartlebt. Pirat sagitkhebshi tkveni gadasaqvetia. Ojakhshi tskimartlebt, imito ro ojakhis katsi brundeba. Ai eseti gashla iqo chemokargebo tkventvis. Didi madloba rom iqavit chemtan ertat. Didi madloba chems auditorias, madlob chemokargebo. Gamokhatet tkveni shtabeshtileba, sheaphaset video da dami komentaret tkveni shtabeshtileba. Ra shtabeshtilebis khart chems saubarze, chven sajaro gashlebze. Mogtsont tu ara chveni arxi, chveni saerto arxi, mogtsont tu ara chveni chemi videoebi da ashe shemdeg. Agretve momtseret tu ra temaze gavshalot daro. Ai ესეც დამეხმარება მე სხვადასხვა თემების ასე ვთქვათ შერჩევაში, ვისაც რა აინტერესებს, აი მის მიხედვით ჩავწერ საჯაროდ ვიდეოებს. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.